დღევანდელი ჩვენი საქმიანების ძირითადი კვლევის საგანი სხვადასხვა ეპოქებში ადამიანის და ბუნებრივი გარემოს ევოლუცია. მის ბიოგრაფიაში ძალიან, ძალიან ბევრ რეგალიას და მნიშვნელოვან პროექტს მიაგნებ და მიუხედავად იმისა, რომ არქეოლოგია და მეცნიერების ეს მიმართულება საკმაოდ გრძელ და რთულ სამუშაო პროცესს გულისხმობს, აქ გაგვიმართლა და საქმიანების მაყურებელს მანანა მანჯგალაძე დღევანდელი რეპორტაჟისას ახერხებს და აღმოჩენაზე უყვება, რომლის მომსწრეც თავად გახდა. მაგრამ მე მგონი თან დავიღუპეთ, იმიტომ რომ მას მოეწონა რეალურად ის ამპლუა, ამპლუა რა, დანიშნულება ამ შემთხვევაში, რისთვისაც მომართული არის დღევანდელი ხუთშაბათი და მისი საავტორო საქმიანები, მოეწონა გარემო, ემოცია, მოეწონა მიმართებები, რომელიც ახლავს პროცესს, თავად პროცესს და რაც თავარია მე უკვე შედეგს, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველანი აღარა ვართ უკვე პატარა გოგოები და ბიჭები, ჩვენ უყურებთ შედეგს, ზომავთ მის ეფექტურობას და რაც თავარია ზომავთ რამდენ სწრაფად გება ეს შედეგი. ამხრივ ანას აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ანას გაუმართლა და ხუთშაბათის დღევანდელი საქმიანების მანანა მანჯგალაძის ავტორობით გმირის გადაღებისას მათ მორიგ, ასე ვთქვათ, შედეგს მიაგნეს თან ადგილზე, რაც მინდა გითხრათ, ეს ხშირად არ ხდება. საერთოდ რა მოხდა მთელი ამ კვირის განმავლობაში, ვიდრე დღევანდელ გმირზე იკრებოდა, მოყვება თავად მანანა მანჯგალაძე. დიომშვიდობისა. დიომშვიდობისა. რაც მოყვევი ხო რაიმე შეცდომა გულისხმობ, რომ მე მგონი ზუსტად ესე იყო, ხო, ქრონოლოგია? მე ვიფიქრე კიდევ ერთ სვათშორის პერსონაჟზე, რომელიც ხვაკვირდებით ანუ სოციალურ სივრცეში მანანა დებს ხოლმე ფოტოებს, თამდებს და ნუ ყველაზე გამორჩეულები მიხვდებიან რა და როგორ არის და ჩვენი ლოჯისტიკის სამსახურის წარმომადგენელიც იყო იქ, ვანო ამირანაშვილი და მე ვიფიქრე, რომ ის უნდა დარჩენილიყო იქ რომელიმე მუდმივ ექსპონატად და მე რაღაცა ინტერესით უყურებდა. არა, ვერც გაჩერდებოდა ისე, რომ აი ძალიან ჩამწრევი პროცესია, ხო? კი, ეს ხალხშიც მინდა თქვა, რომ ეს ჩემი ბავშვობის ძალიან დიდი ის იყო, გატაცება იყო, მაგრამ მე რო ჩაგიხშობენ და ჩაგიკეტავენ გზებს ეს მომენტია და მივხვდი, როცა აღმოჩნდი მართლა იმ თვითონ ველზე, რა მხელა სიამოვნება ეს. ერთი სიტყვით მივედით ბატონ დათო ლორთქიფანიძესთან ჩვეულებრივ შეთანხმებულ გადაღებაზე. თბილისში უნდა გადაგვეღო და შემდეგ უნდა წასულიყავით ბოლნისის ახალგახსნილ მუზეუმში და აი მითხრა, რომ იცი, ხა დამირეკეს და მითხრეს, რომ აღმოჩენა არის და უნდა გავიდეთ ველზეო და წამოხვალ თუ არ წამოხვალ, ნახე, აი ამაზე დაფიქრება იყო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ იქვე მითხრა, რომ ასეთი რაღაცები ძალიან იშვიათად ხდება. არქეოლოგები იწყებენ და ამთავრებენ თავიანთ კარიერულ ცხოვრებას ისე, რომ პრაქტიკულად ვერაფერს ვერ პოულობენ, რომ მთელ ცხოვრებას ატარებენ ველზე და ამიტომაც თურმე ამ სფეროში, ამ პროფესიაში ასეა უიღბლონი და იღბლიანები. ну ха დავით ლორთქიფანიძეს იღბლიანობაზე აღარაფერს არ ვიტყვი, მაგრამ ჩვენც ჩავეწერეთ ამ იღბლიანებში, აი ამ აღმოჩენას რომ დავესწარით. ეს იყო სამარხი დაახლოებით 5 მეტრის სიღრმეზე, რომელიც იყო sarcophagis ფორმის, როგორც თვითონ მეცნიერებმა თქვა, ორჯერ იყო ეს სამარხი გაძარცვული თავის დროზევე, მაგრამ ფაქტია რომ ქურდებს დარჩენოდათ აი ოქროცვარული, ოქროს ძივის ნაგლეჯი, იქვე იყო ვერცხლის თასის ნაფლეთები, იქ იყო ქსოვილი, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია და კერამიკული რაღაცა ჩამსხრეული იატაკის ძირი და რა თქმა უნდა იყო ეტლის ფორმა და შემდეგ თავთან დაკრძალული მთლიანი ხარიც კი. ეს სიტყვა ძალიან საინტერესო ამბავს შევესწარით ჩვენ და როგორც აი ბატონმა გოდერძიმაც, ვინც ამ ექსპედიციას ხელმძღვანელობდა, თქვა რომ ეს მისი პირველი აღმოჩენაა და ალბათ შესაძლებელია უკანასკნელიც იყოს. აი წარმოიდგინეთ ამ ადამიანებისთვის ეს ყველაფერი რა არის და საერთოდ როგორ არის იცით, შეიძლება აღმო ჩინო და დიდხანსია რომ აღმოჩენამდე, მაგრამ აღმოჩენიდან უკვე შედეგის კვლევის ლაბორატორიული დასკვნის დადებამდე არის ну ай უდიდესი პერიოდი, ხო, აი თუნდაც იგივე დმანისის პირველი აღმოჩენები 91 წელს აღმოაჩინეს, მაგრამ შედეგი უკვე დაიდო ლამის 10 წლის შემდეგ დასკვნები. და ეს მეცნიერისთვის არის ოქროს წესი, რომ უნდა დუმილით შეხვდეს სამ ყველაფერს. წინასწარ არაფერი არ უნდა თქვას, არანაირი აჟიოტაჟი, არანაირი პოპულისტობა და ეს ყველაფერი უნდა ატარო შენ, ხო, და შეიძლება იცოდე რაც არის, მაგრამ სანამ დასკვნა არ გაქვს, მას ვერ იღებ, იმიტომ რომ ამაზე დიდი დარტყმა მეცნიერისთვის თუ კი ეს გაქარწყლდება, ხო? ეს რეპუტაციული სერიოზული მზარი. აი, დათო ბაქრაძემ ეს ყველაფერი გაიარა თავის ასე ვთქვათ გუნდთან ერთად. კი, დავით ლორთქიფანიძემაც, იმიტომ რომ ნუ დმანისი ეხა. სხვა შეიძლება ამბობს, რომ როდესაც პირველად დაიჭირა ხელში ეს ყველაფერი, მაშინ წარმოდგენა არ მქონდა რა მასშტაბთან მქონდა საერთოდ საქმეა.
წარმოდგენაც კი რთული იყო, მიუხედავად იმისა, რომ მაშინვე ითქვა რა შეიძლება ყოფილიყო ეს ყველაფერი და სადამდე შეიძლება ჩამოსულიყო, იმიტომ რომ მანამდე როდესაც პირველი ევროპელების შესახებ ლაპარაკობდნენ საფრანგეთში, იტალიაში, ესპანეთში, ეს დიდი კონკურენციაც იყო მათ შორის, ძალიან სერიოზულ კონკურენციაში შედიოდნენ, ეს იცოდნენ და აქ შეცდომის და დაშვება, ზედმეტი სიტყვის თქმაც კი წარმოუდგენელი იქნებოდა. სხვა შორის ჩვენ ამოვიღეთ ნეო სტუდიას მიერ გადაღებული ფილმი ძველი, დაახლოებით 20 წლის არის ეს ფილმიც და გამოვიყენეთ ეს მასალაც, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო მასალაა, ჯერ ყველაფერს თავიდან ვეთქვი, ყველანი ძალიან პატარები არიან და აი ეს ექსპედიციაც მაშინ ჯერ კიდე მუშაობს. და იქ არის არაჩვეულებრივი კადრი საფრანგეთში, სადაც ჩვენამდე აღმოჩენილი პირველი ევროპელი იყო 450,000 წლის. ჩვენ 1,700,800 ვეჭი დავებით აქეთ, ხო? დავამტკი, დავამტკიცეთ კიდეც. სახელმწიფოს ისეთი ინფრასტრუქტურა აქ მოწყობილი, სანამ აი ამ პატარა სოფელში შეხვალ, მინიშნებებიც კი რომ თქვენ შეხვდებით ახლა 450 წლის პირველ ევროპელს. თქვენ ნახავთ, აი ფინიშებიც კი არის გამოკრული, ანუ ეს იმდენად ჩართული ამაში სამყარო და ქვეყანა და იმდენად დიდი რამ არის ეს ქვეყნისთვის. ჩვენ ამ ამბავში სერიოზულად ჩამორჩებით. ერთი კიდევ რომ ძალიან სერიოზული განსხვავება თვითონ არქეოლოგიასა და ვთქვათ საველეს მეცნიერებას შორის და სამუზეუმო სამსახურს შორის, ხო, სამუშაოებს შორის. აი დათო ლორთქიფანიძე შემთხვევაში აი ამ სისტემის გაერთიანება ორი დიდი სეგმენტის ერთ სისტემაში მოხდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბოლო ორი მუზეუმი, რომელიც აშენდა და გაკეთდა, ეს ვანის მუზეუმი, არაჩვეულებრივი და ბოლნისის მუზეუმი, ზუსტად ესეთია: საგამოფენო სივრცე და პლუს სამეცნიერო სივრცე. ანუ ამის შერწყმა მოხდა და აქ შესაძლებელია ჩვენ ისეთი დომინანტი რაღაცები გაგვაჩნია, რომ სულაც არ ვიყოთ არც მეორე ხარისხოვანი, არც მესამე ხარისხოვანი ქვეყანა. ერთსაც დავამატებ, აი კითხე კიდეც ბატონოს, რომ თუ არის არქეოლოგიურად ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნები და რის მიხედვით შეიძლება იყოს ეს, ვთქვათ, აღმოჩენის მიხედვით, რომ აღმოჩენა ერთია, მაგრამ ძალიან იშვიათია და დიდ ქვეყნებშიც იშვიათია ესეთი რაღაცა, როდესაც აი პრეისტორიული, შემდეგ ძველი, ანტიკური და ვთქვათ თანამედროვე პერიოდი კა ერთად იყოს მოყრი. ჩვენ გვაქვს აი ამ პატარა მიწის ტერიტორიაზე, რასაც საქართველო ქვია და ქვეყნის ტერიტორიაზე, უწყვეტი პერიოდები ისტორიის. უწყვეტ პერიოდებზე ისტორიის ძალიან ბევრი მასალის საინტერესო ამბების გამოყენებით მანანა მანჯგალაძის საქმიანების დღევანდელი გმირი პროფესორი დავით ლორთქიფანიძეა. ნახოთ. რომელი საუკუნიდან ამოდიხართ, რომელი 10 წლეულიდან თუ 8 წლეულიდან თუ 1000 წლეულიდან თუ საიდან? ეს არის სულ ცოტა 3500 4000 წელი სადღაც. გადაღებაზე მისულს გვეუბნება, თეთრი წყაროდან დარეკეს აღმოჩენებიო. მივდივართ. ლაბორატორია, ექსპერტები და თუ საჭირო გახდა კორტეჟიც კი მიდის მონაპოვარის ამოსახებად. როგორც ამბობენ არქეოლოგები და ანთროპოლოგები არიან უიღბლო და იღბლიანები. ჩვენ იღბლიანებში აღმოჩნდით. მართლა გეფიცებით, ჩემთვისაც ეს ყოველდღიურობა არ არის, ხა, იმიტომ რომ შეიძლება მთელი კარიერა გაატაროს ადამიანმა და ეს ვერ ნახო. დასიბო იაკ. ექსპედიციას გოდერძი ნარიმანაშვილი ხელმძღვანელობს. სამარხი დაახლოებით 5 მეტრის სიღრმეშია. ზემოთ თლიანი ხარია დამარხული. დიდი ხნის წინ გაუძარცოთ. ვერცხლის თასი, ქსოვილი კერამიკა და ოქროს მძივის ნაწილი მაინც დარჩენია კურთებს. ტექნიკა ქართული ოქროცვარულია. ნივთის დაღმოჩენის ასაკს ქანების ფენების მიხედვით ადგენენ და კომპლექსური სამუშაო მიდის. აქ გეოლოგები, არქეოლოგები, მიკრობიოლოგები, გენეტიკოსები და კიდევ ვინიც რამდენი პროფესია არის ჩართული, რასაც საქმე ითხოვს. აღმოჩენებამდე მუშაობა ეს ერთი დიდი ეტაპია. აღმოჩენის შემდეგ უსასრულო კვლევები იწყება. ამ მინერალი ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ საიდან არის მოსული, შეიძლება და თუ არა ეს საქართველოში იყოს, თუ საიდანაც შემოვიდა, ანუ თელ სისტემას ხსნი ამით. მეცნიერებას თავისი ოქროს წესი აქვს. ამბობს, რომ არასდროს დაურღვევია. ამ წესს მეცნიერებაში ოქროს ფასი აქვს. ეს მამას განვაკ წინას ავთქვა, რომ ეს აუ ნამდვილად იქნება. ბოლომდე ელოდები, რომ სანამ არ აღმოჩნდება მოხდეს. ამის გარდა თით ალბათ საბუნების მეტყველო დარგებმა და ძალიან კარგმა მასწავლებლებმა ჩამინერგეს ის, რომ სანამ სულ კვლევას არ გააკეთებ, არასდროს არ დაიწყო დასკვნები. მეცნიერებსაც ჰქონიათ ძურწმენები. სიცილით ამბობს, აღმოჩენები ძირითადად ექსპედიციის ბოლოს ხდება. ვანში კი ამბობენ, რომ თუ ქარი ამოვარდა, ესე იგი რაღაცას იპოვიო. ეს ხუმრობით, მაგრამ აქაც ორი დიდი განშტოებაა: ეპოქას და დროს, ძვალი და ნივთი განსაზღვროს.
ჩვენ შეგვიძლია დავყოთ ეპოქებად, უფრო ადრეულ ეპოქებს, უფრო პალეონტოლოგიით ვსწავლობთ და იქ მნიშვნელოვანი არის ძვალი, ხოლო რაც უფრო თანამედროვე ხდება, იქ უკვე ნივთი. არქეოლოგიაზე, სამარხებსა და სიძველეებზე პროტესტი ბავშვობიდან ჰქონდა, მაგრამ აღმოჩენები სულ აინტერესებდა. სპორტული ჟურნალისტიკა იყო ჩემი ოცნება სულ პატარაობიდან. მინდოდა ასტრონომობა, ვიცოდი რომ პლანეტა არის უცნობი, პლუტონი, სივლივი. მინდოდა მიკრობიოლოგობა, კიბოსამალიკებო. პროტესტი იყო რომ გავხდარიყავი ანტიკური ეპოქის მკვლევარი. ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომა არის. პრეისტორიული არქეოლოგია, ქვისხანის არქეოლოგია და ანტიკური არქეოლოგია მეთოდოლოგიით აბსოლუტურად სხვადასხვა დარგებია. სპორტსა და ჟურნალისტიკას აცდა, კომუნიკაციისა და მედიის როლი ზუსტად ესმის. პროტესტი არქეოლოგიისადმი ვანში გატარებული ბავშვობის და მამის პროფესიის ბრალია. 79-ში პირველ კლასში წასვლაც აღმოჩენებმა დაუგვიანეს. სკოლის მოსწავლეობიდან უწევდა ვანის გათხრაზე გიდობა. მეცნიერებს ეზარებოდა და ექსკურსიებს მას ატარებინებდნენ. ექსპედიციის ვალდებულება იყო, რომ ყველა სტუმრისთვის დაეთვალიერებინათ და ახლა რაც მეცნიერები, რომლებიც ყოველდღე მუშაობდნენ, ცოტა დამღლელი იყო და მე უფრო სიამოვნებდა კიდევაც და დამავალებდი, ასე რომ ექსკურსიებს ვატარებდი უკვე სკოლის ასაკიდან. საბოლოოდ საბუნებისმეტყველო დარგები აირჩია, მაგრამ მაინც აღმოჩნდა გათხრებზე, როგორც ანთროპოლოგი. მამისგან ოთარ ლორთქიფანიძისგან განსხვავებული ხედვები ჰქონდა. ჩაკეტილ კლასიკურ მეცნიერებას და სამუზეუმო სფეროსგან გამიჯნას ართული და სწორად. საველე და სამუზეუმო სამუშაოებს ერთით სისტემაში მოქცეულ ორ ძირითად ნაწილად ხედავს. საერთო წერტილები მაინც იპოვეს, ერთობლივი წიგნიც გამოსცეს. мама цунцი იყო შეკებ სამარკნოგზნობდი. ერთხელ მითხრა მახსოვს ექსპედიციაში ჩამოვიდა, მაშინ გარეთში ქონდა გათხრა და სხვათა შორის მითხრა რომ შენ თავი მოძებნეო და ეს იყო ალბათ ყველას დიდი შეფასება. აი აღმოჩენებზე კი ვარი ვერთქვა. არც ბედის წერა მაუარა გვერდი. დიდ აღმოჩენებში აღმოჩნდა კაცობრიობის ისტორიას რომ შეეხო და შეცვალა. როგორც ამბობს, ეს მისი ნახევრად პროფესიონალი კაბინეტია. აქ უფრო წერს, ლაბორატორია კი ცალკეა. ჯგუფი, როგორც იტყვიან, ფემილი ფოტოზე ყველა პირველი ევროპელია, მაგრამ ყველანი ზეზვაზე და მზიაზე ახალგაზრდები არიან. სად 1.800.000 და სად 450.000 წელი. 91-ში, როცა დმანიში უძველესი ნაშთები იპოვეს, სამუშაო იარაღები და მოგვიანებით აფრიკიდან ევროპისგან წამოსული ადამიანის თავის ქალები თავიდან ვერ წარმოიდგინა რა მასშტაბთან ჰქონდა საქმე. ვერც მაშინ, როცა ამ უძველესი თიხის ჭურჭელში აღმოჩენილი დანალექი ღვინო იქნებოდა. ახალმა ტექნოლოგიებმა მოცემულობა აქ სრულიად შეცვალა. მეცნიერულმა კვლევამ აჩვენა უკვე გვიან აღმოჩენის მე 30 წლის შემდეგ, რომ იქ შენარჩუნებულია ის ჟავები, რომლებიც საშუალებას გვაძლევს ვისაუბროთ, რომ იქ იყო ღვინო. აი ამ ჯურჯელმა მოქცა იმის საშუალება და ირგვლივ, რა თქმა უნდა, კონტექსტმა, რომ გვეთქვა 8000 წლის წინ საქართველოში უკვე ზურავდნენ ღვინოს. და ეს იყო მას შემდეგ მიღებული, როდესაც ის გამოქვეყნდა ამერიკის ეროვნული აკადემიის მოამბეში, ანუ ერთ-ერთ მთავარ სამეცნიერო ჟურნალში. აღმოჩნდა, რომ საქართველომ დმანისი დიდ კონკურენციაში შედგა ფეხი. ეს არ იყო ერთი ქვეყნის, ან თუნდაც რეგიონის თემა. პირველ ევროპელობას საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, ჩინეთი რთულად მობდა. ქვეყნები ამაში დიდ ფულს დებდნენ, მარკეტინგულად ფუთავდნენ. გადამწყვეტი ხდებოდა მათი ისტორიისთვისაც. შეხედე ახლა წარწერა იქ. კარგი. ფრანგები არიან პირველი ევროპელები. 10 წელია. ხო, 10 წელი აღარ არიან და მაინც არიან. პირველ ევროპელებს თავისი სახელები აქვთ. ლუსი ფრანგებმა აღმოჩენების შემდეგ დაარქვეს, როცა მთელი ღამე ბიწლებს უსმენდნენ. ჩვენ უფრო ქართული გვინდოდაო ამბობს. მზია მალევე დავარქვით. მამაკაცის სახელს კი თავისი ნათლია ყოლია. ერთ-ერთი ვარიანტი მაშინ ბატონ ედუარდ შევარნაძის მეუღლე ქალბატონი ნანული იყო, რომელმაც შემომიტვალა მაშინ, რომ ზეზვა მზია და ზეზვაო და ზეზვა არ ჰქონდა ვარიანტად. ზეზვა იყო მისი და მე კარგად ჩაჯდა. ეს ნეო სტუდიაში 20 წლის წინ გადაღებული ფილმია. აღმოჩენებს აღიარებები მოყვა. საიანსი, ნეშნალ ჯეოგრაფიკი, დიდი სამეცნიერო ჟურნალები წერდნენ და ყდაზე აქვეყნებდნენ დმანისის აღმოჩენებს. აქ მოხვედრა მხოლოდ სენსაციებს შეუძლიათ. საქართველო და ქართულ მეცნიერთა ჯგუფი მოხვდა.
საერთაშორისო მედია კი წერდა: საქართველო პირველი ევროპელების სამშობლოა და ქართული მეცნიერების აღმოჩენებმა ორჯერ დააძველეს პირველი ევროპელის ასაკი, წერდა ლემონდი. ორმა უბრალო თავის ქალამ, რომელთა ღირებულება ოქროს ზოდებზე მეტია, მსოფლიოს ყველა პრეისტორიკოსი საჯდომზე მოსვა, ლიბერაციონის სტატია. საქართველოს აღმოჩენებმა ბოლო მოუღეს ესპანურ-იტალიურ დავას, ვინ იყო პირველი ევროპელი, წერდა ფიგარო. საქართველო კი ის უცნაურად უნიკალური ქვეყანა აღმოჩნდა, სადაც კაცობრიობის ისტორია უწყვეტ ეტაპებად დალაგდა. ვთქვათ, აფრიკას უფრო მეტი აქვს ვიდრე ჩვენ ამ ადრეულ პერიოდებში. მახლობელ აღმოსავლეთს უფრო მეტი აქვს, ვთქვათ, უკვე მიწათმოქმედების განვითარება, მეტალი, ასე შემდეგ. ბუნებრივია, საბერძნეთში და რომში ანტიკურობა მეტია ვიდრე ჩვენთან, მაგრამ არცეთში არ არის სამივე ერთად დიდი ეპოქები და საქართველო არის პატარა ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, კავკასია, სადაც ყველა ეპოქები აქვს. რამდენად ვიყენებთ ამ გაც, რომელიც ჩვენს ხელში აღმოჩნდა და რომელიც წინაპრებისგანაც დაგვრჩა. აქაც ფართო ხედვა იყო საჭირო. კონდეს ეს ყველაფერი გაძლევს უფლებას იყო დიდი სამეცნიერო ცენტრი, იყო დომინანტი. ეს კი სამუზეუმო სამეცნიერო სისტემების ერთიანობაში დაინახა. თბილისი, ვანი, ბოლნისი ასეთ ცენტრებად აქცია. საგამოფენო სივრცე დამთვალიერებლისთვის, სასწავლო სივრცე მეცნიერებისათვის, ფონდები, ლაბორატორიები, აუდიტორიები. საფრანგეთში, გერმანიასა და ამერიკაში სწავლის შემდეგ გერმანული მოდელი არჩია. ეს მუზეუმი არის იმ სტანდარტის, როგორიც არის ნებისმიერ დასავლურ ქვეყანაში. ნაბოთ გერმანიაში, ეს არის გერმანული სტანდარტი. იყოს გერმანული წესრიგი, აწყობილი თავიდან ბოლომდე შენობაში, ფუნქციონალურში. კონდეს ის შარმი, რაც აქვს მედიტერანულ დიზაინს, მაგრამ იყოს ქართული სული. ყველა დეტალი ზუსტად იცის, როგორი უნდა იყოს. ასე აღადგინა და ააშენა თბილისის, ვანის, ბოლნისის მუზეუმები. დიდი სამუზეუმო გამოცდილების ქვეყნების ანალოგებს იყენებს, მაგრამ ქართული ხაზი ყოველთვის პრიორიტეტულია. ასეა ველზეც ექსპედიციაშიც, ასეა ლაბორატორიაშიც მუშაობის დროს და სამუზეუმო საქმიანობაში, რომელიც მისთვის არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა. სახლიდან სამსახურამდე მოკლე გზაა, გუდიაშვილის ქუჩიდან ფურცელაძის ქუჩამდე. მეცნიერის გზა კი გრძელი აღმოჩნდა, აღმოჩენებამდე, აღმოჩენიდან აღიარებამდე. ორ კვირაში ისევ დმანიში იწყებს ექსპედიციას და იქნებ კიდევ მოხდეს, როგორც ამბობს დავით ლორთქიფანიძე, კი არა საქართველო სენსაციური აღმოჩენებით დიდ სამეცნიერო ჟურნალებში და ისევ დიდი ცვლილებები შეიტანოს კაცობრიობის ისტორიაში.